ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Დავნილები სამეგრელოს ზომოსვანეთის რეგიონში კომუნიკაციის ხარვაზები და მათი აღმოფხვრის გზები დისკუსია ზუგდიდში, რომელსაც IWPR-ი ატარებს ირაკლი შოთაძე პოლიტიკური დაკვეთის შესრულებისთვის და აწინაურას აცხადებს ირაკლი ალასანია. ახალ ამბებს რადიო ათინათის ეთერში მეთია შონია გაგაცნობთ. Omisa dam shvidobis gachukebis instituti aqobs panelur diskussias temaze samagelo zemosvanetis regionshi mtskhovrabi izulabit gadaadgilebuli pirabis gamoqovebi da mati chartulobis kharisxi adglobervis sazogadoebis tskhovrebashi 2015 celis shejameba samagelos regionshi mtskhovrabi izulabit gadaadgilebuli pirabis svadasva sakhis sotsialuri tu ekonomikuri gamoqovis tsinashedganan gansakutrabit aghsanishnavia gansakhlebastan dakavshirebuli problemebis sasoplo sameurneo danishnulabis mitsabze tsqdoma satskhovrabeli pirobebi umushevrobis magari dona miukhedoat იმისა რომ მოქმედებს განათლების, განსახლების და ჯანდაცვის არაერთი პროგრამა. შეხვედრაზე მოწვეულნი არიან რეგიონული მედიის, სამთავრობო, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები დემოლთან მდგომარეობის შესახებ ისინი პრეზენტაციას დღის განმავლობაში განმართავენ. Ირაკლი ალასანიამ თავად პროკურორად შოთაძის დამტკიცებას ეხმაურება თავისუფალი დემოკრატების ლიდერმა ინტერვიუ გაზეთ კვირტ პალიტრას მისცა. ალასანია მიიჩნევს, რომ შოთაძე პოლიტიკური დაკვეთის შესრულების სანაცვლო დააწინაურეს. ამ პროცესს ალასანია სიყალბეს და ფარს უწოდებს, რომლის ნაწილიც მისი თქმით იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანიც გახდა. წულუკიანი პოლიტიკაში მოსვლისას ალასანიას გუნდის წევრი იყო. Მოწვეთა დაკითხვის წესთან დაკავშირებით იუსტიციის სამინისტროს მიერ შემუშავებულ კანონპროექტს 30-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია აპროტესტებს მათი განმარტებით საპოლიციო კონტროლის მექანიზმები კვლავ ძალაში რჩება. არასამთავრობოები მოსამართლის თანდასწრებით მოწმობის სასამართლო დარბაზში დაკითხვას ითხოვენ, მანამდე კი პოლიციელთან მხრიდან მხოლოდ გამოკითხვას. არასამთავრობოების შეფასებით კანონპროექტის არსებული ფორმი და მტკიცება სამომავლოდ ბევრ სამართლებრივ და პრაქტიკულ პრობლემას წარმოქმნის. 2016 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის მესამე შესწორებულ ვარიანტს თავრობა საკანონმდებლო ორგანოში წარადგენს. ბიუჯეტი 225 მილიონი ლარით იზრდება და ის 10 მილიარდ ლარს გადააჭარბებს. უკვე ცნობილია, რომ ივლისიდან პენსია 20 ლარით გაიზარდება. დაგეგმილია ასევე მასწავლებლებისთვის ხელფასები ზრდა. პრიორიტეტულია სოციალური და ინფრასტრუქტურის პროგრამები. მთავარი საფინანსო დოკუმენტი 3%-იან ეკონომიკურ ზრდაზეა გათვლილი. პროექტ დეპუტატები კენს მომავალ სასესიო კვირას უყრია. თავრობის შემოთავაზებულ ვარიანტს მხარს არ უჭერს ოპოზიცია. Parishi samartodamtsvelema 200-ზე მეტი ადამიანი დააკავეს სამართლდამცველმა აქციის მონაწილეობით სამსადენი გაზი დაარბიეს. საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრის ბერნარ კაზნევის ინფორმაციით, აქტივისტებმა სამართლდამცველებს ბოთლები და სანდლები დაუშინეს. ორგანიზატორთა ცნობით, მიტინგში 10000-მდე ადამიანი მონაწილეობდა. პოლიციის მონაცემებით, დემონსტრანტთა რაოდენობა 4500 არ აღემატებოდა. პარიზის ტერაქტის შემდეგ საფრანგეთის ხელისუფლებამ საჯარო შეკრებები აკრძალა. Ევროკავშირი მზადარი თურქეთის მოქალაქეებს 2016 წლის ოქტომბრიდან შენგენის ქვეყნებში უვიზოდ ჩასვლის უფლება მიანიჭოს. ამის შესახებ დოიჩე ველე იუწყება გამოცემის ცნობით, სწორედ ეს ვადები განიხილეს ევროკავშირ თურქეთის სამიზე, რომელიც ბრიუსელში გაიმართა და დემნელთა საკითხის მოგვარებისადმი მიმართული. ამ დრომდე თურქეთთან ვიზების გამარტივების საკითხი არასდროს განხილულა. გამოცემის ინფორმაციით, ერთ-ერთი პირობა 2016 წლის ივნისიდან ევროკავშირსა და თურქეთს შორის რიად მისიის შესახებ შეთანხმების ამოქმედება. მანამდე ვარაუდობენ, რომ შეთანხმება 2017 წლის 1 ოქტომბრიდან უნდა ამოქმედებულიყო. Moldovaში ანტისამთავრობო აქციაზე ათასობით ადამიანი შეიკრიბა. მომიტინგეები პრეზიდენტს პირდაპირ გზით არჩევის შესახებ რეფერენდუმის ჩატარებას ითხოვენ. ამჟამად მოლდოვაში პრეზიდენტი არაპირდაპირ გზით პარლამენტის მიერ უმრავლესობით ინიშნება. აქციები დედაქალაქ კიშინოვსა და ქვეყნის სხვა რეგიონებში ერთდროულად ჩატარდა. აქციის მონაწილეების თქმით, ქვეყანაში დემოკრატიის და ოლიგარქიის ჭიდილი მიმდინარეობს. მოსალმანი გარიგების გამო ხობის კოლხეთსა და ცხინვალის ლიახშორის საქართველოს ჩემპიონატის მატჩი გადაიდო. ამის შესახებ ადგილზე ჩასულმა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა ლევან კობიაშვილმა განაცხადა. ყველანაირი ინფორმაცია მივაწოდეთ სამართალდამცველებს, გვაქვს მოლოდინი, რომ მოხდება სათანადო გამოძიება და უმკაცრესად დაიჯებიან ის ადამიანები, ვინც პირდაპირ თუ ირიბი გზით ჩართულია გარიგებული თამაშების სქემაში, აღნიშნავს კობიაშვილი. Guatemala-ის ციხეში ამბოხების შედეგად სუმცირე 6 ადამიანი დაიღუპა, როგორც BBC იტყობინება, პატიმრები კალაშნიკოვის ავტომატებით არიან შეიარაღებულნი. ციხე დედაქალაქიდან დაახლოებით 65 კილომეტრში მდებარეობს. 600 ადგილიან დაწესებულებაში საჯძელს 3000-ზე მეტი ადამიანი იხდის. BBC წერს, რომ ამბოხის ჩასახშობად ციხეში პოლიციის და არმიის სპეცდანიშნულების ძალებიც გაიგზავნა. საავტომობილო გზების დეპარტამენტი გზებზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით ინფორმაციას აცხადებს. დიდთავლობის გამო ზუგდიდი ჯვარი მესტია ლაზდილის საავტომობილო გზის 157-182 მულახი უშგული მონაკვეთში აკრძალულია მისაბმელიანი, ნახევარმისაბმელიანი ავტოტრანსპორტის და 30 ადგილზე მეტი ტევადობის ავტობუსების მოძრაობა. დანარჩენი სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა თავისუფალია.
ახალი ამბები რადიო თინათის ეთერში მე თია შონი ამ გაგაცანით დროებით.